მოგესალმებით მეგობრებო, Skin Club-ზე ვართ. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, სამ დღეში ერთხელ. ხო და დღეს გვექნება $1000 დეპოზიტზე. ხო და ვნახოთ რა გამოგვივა, რას დავაგდებთ, რას დავაპგრეიდებთ და ასე შემდეგ. დაალაიქეთ უეჭველი ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ აი 7% ზემოდან. ნუ ჩარიცხვა ყველაფერი შეგიძლიათ სკინით, კრიპტოთი, PayPal-ი, მოკლედ ყველაფერია. კაი, მოდი დავიწყოთ ქეისების გახსნა. ძველებურის ქეისების გახსნა გვექნება დღეს, სადაც დავიწყებთ ეს შემეშალა, ბოდიში არ უნდა დამეჭირა ამაზე. უნდა დავაჭიროთ SK Pro. აგერ რა SK Pro. ხუთი ცალი დავუშვათ, ვნახოთ რას დააგდებს. არასდროს არაფერს აღარ აგდებს სამწუხაროდ, მაგრამ იქნებ არა, იქნებ მათ არ უშველა. $17 დავაგდეთ $68 სამწუხაროდ. ერთ სპაიდერმენის ქეისი უნდა გავხსნა რა. ეს უფრო აგდებს ვიდრე SK Pro ბოლო დროს. თან კაი რაღაცეები დევს, შეიძლება გაის უფრო მეტი დავაგდეთ ვიდრე $68-ში, მოდი პირდაპირ ვთქვათ. კაი, მოდი სამი ცალი გავხსნათ Galactic Pace თუ რა არის? Pieces Passes Galactic Passes. ოპ, აუ, შენი დედა ვატირე. ნუ პროფიტი კი გვაქვს მაგის დედა ვატირე. და აბა სამი ცალიც პროფიტ case. აი აქ უკვე პროფიტი არ გვაქვს და შეგვიძლია გავიდეთ ამ კეისიდან. კარგი. მოდი ვნახოთ new case-ები ზემოთაა? თუ არაფერი არ გვაქვს new, არ გვაქვს არაფერი new. კაი, ჩავუყვეთ. აი new case-ები. 10 year. დავაი შევედით. ხუთ ცალი გავხსნით. 10 ცალის გახსნა შეიძლება, თორე 10 ცალს გავხსნიდი სიმბოლურად. მაგრამ არ გვაქვს. აჰა. ნუ აქ მწვანე ისენია ძირითადად, ამ კეისში აშკარად $96. პროფიტი არ გვქონდა. კაი, კიდე რა გვაქვს აქ? კუპიდ. ვა, ერთ ცალი რატო გავხსენი შემეშალა? რაღაცა ბევრი რაღაცები ო, ნახე რა ლამაზი დანა დევს აქ ესეთი. შენი დედა ვატირე. Open again, ხუთი ცალი და $53-ში ვნახოთ რას დააგდებს. პროფიტი თუ გვაქვს კიდე გავხსნათ. ახალი კეისია მაინც. და აჰა. არ გვაქვს პროფიტი. სამწუხაროდ დღეს პროფიტები არაო. კაი, ესეც გავხსნათ ახალია. აქაც მშვენიერი რაღაცეები დევს. იქნებ გაუვარდეს რამე. არა. არაფერი არ უვარდება, $114-ის დავაგდეთ. კარგი, ისევ ჯუჯუცუთი თუ წავიქაჩებით ჩვენ ეხლა რა. და კიდე ერთ კეისი მეგულება, სადაც შემიძლია დავპროფიტდე. აი ხა ავალ იქ. ჯერ აქ ვნახოთ რას დავაგდებთ. არაფერი, აუ, სამი ერთნაირი დავგვიდო $53, მაგრამ ნუ არც ისე დიდი მინუსი გვაქვს. სულ რაღაც 50 აღარ არის ხო? ნუ რაღაც $30. კაი, მგონია რომ ვა. აგერა. მგონია რომ ეს დააგდებს. ეს თუ არ დააგდებს, აქ ეხა რასაც დააგდებს, გავყიდი და გავხსნი მელშტორმს. დაგვიგდე რამე, რომ ცოტა ფილტესტი თან. $35-იანი. რატო არ გავყიდე? მელშტორმი მინდა ეხლა მე. აქ არ მაქვს მელშტორმი მონიშნული? არ მაქვს. კაი, $99-იანი მელშტორმი უნდა ვიპოვოთ ეხლა ჩვენ. სამწუხაროდ აღარ მახსოვს სად არის, მაგრამ ერთხელ რომ ვნახავ, მერე დამახსოვრდება. აი აქ უნდა იყოს სადღაც. აი აქაა. მოდი შევიდე და $14-იანი რამე გავყიდოთ. აჰა, პირველივე გავყიდოთ ეს. აბა მელშტორმ, ეს გაუთიშა, ჩაურთო, გადაურთო, გადმოურთო. ნახა რა არის, დააჭირა ამას, გახსნა. ნუ როგორც ხედავთ, რიტუალმა არ იმუშავა. და დაგვიგდო 12 დოლარიანი საწყალი ისე რა ქვია, გლოკი. კაი. ვერაფერი ვერ დავაგდეთ ხო დღეს იმენა რაღაცა დღევანდელი დღე არ მომწონს და აპგრეიდებმა უნდა გამოასწოროს ეს ყველაფერი ჩემი აზრით რა. აი, აბა რამდენი გვაქვს? 163, 194, 200 დოლარი, 500 დოლარში. პირველი ვნახოთ. ტაკ, აი ეს ჩავდოთ მარცხნივ და გავუშვა. რა ცოტა დამაკლდა. ვაიმე სად გაჩერდა, ცოტა კიდე ჩამომეწია. მარცხნივ აგდებდა, უნდოდა ყოველ შემთხვევაში. აი 200 დოლარი, ისევ 500 დოლარში. კაი, ეს დანა არ მოეწონა. აშკარად ეს დანა არ მოეწონა. ფლიპ ნაიფი არ გვაქვს სადმე? ფლიპები უყვარს, მაგრამ სტარტრეკი რამდენად უყვარს არ ვიცი. აქეთ არ იყო ფლიპი? არ ჩანს ხო აქეთ ფლიპი? კაი იყოს ეს სტარტრეკი ჯანდაბას. ეხა აგდებს მარჯვნივ, ოღონდ აი აქ სადღაც. იცი რა. ფლიპები უყვარს, მარჯვენაც უყვარს. Upgrades. კაი, ეს მოვხსენით, შევდივართ აი ამ ოთხს, არა ეს აღარ გვინდა, არა იყოს 268 დოლარი, გავუშვათ, მოდი 600 დოლარში. რამდენი პროცენტი იქნება 600 დოლარში? აი ეს დანა ჩავდოთ, 39, მშვენიერია. აი ეხლა აგდებს აი ესე. აქეთ უეჭველი უნდა დააგდოს, იმიტომ რომ არ დაუგდია ვაფშე. აუ შენ დედა ვატირე. თუ არ ვატირე. აი ისე ისე ქნა შეხედეთ პროსტა რა. იქით რამდენჯერაც დავდე ორივეჯერ აი აქ გამიჩერა. კაი. აბა აქეთ რა გვაქვს ეხლა ჩვენ? არაფერი აღარ გვაქვს. აი ამით უნდა დავაქამბექოთ. ეს დღევანდელი ჩვენი დაგდებული დანაა, რომელიც დავაპგრეიდეთ უფრო სწორად. კაი, 500 დოლარი. 1300-ში. აი ეს ხელთათმანი 35% და იმენა მარცხნივ უნდა დავდო, რომ კიდე აი ეს. მარცხნივ არ უნდა დაგვიგდო. არა, მარცხნივ ჩემ ბრალია რა, მარცხენას რო შეუკიკინე იმენა რა. იმენა ჩემ ბრალია. არა უშავს. ნიჩივო. დღეს არ გაგვიმართლა, შემდეგში გაგვიმართლებს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. აბა თქვენ იცით პაკა.